მთის კანონპროექტი, რომელიც ეკონომიკურმა საბჭომ მოიწონა და უახლოეს დღეებში პარლამენტს განსახილველად გადაეგზავნება. კანონპროექტი მთიან რეგიონებში მცხოვრები მეწარმეების, პენსიონერების, სამედიცინო პერსონალისა და პედაგოგებისთვის შეღავათებს ითვალისწინებს. გარდა ამისა, უნდა გაიზარდოს სკოლების ვაუჩერული დაფინანსება. მთის კანონის აღსრულება ხელისუფლებას 60 მილიონ ლარამდე დაუჯდება. მეტი კონკრეტიკა რეპორტაჟში. მთიან რეგიონებში მოსახლეობის მიგრაციის პროცესის შეჩერება და სოფლად ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება. ამ მიზნით მთავრობამ კანონპროექტი უკვე შეიმუშავა. მთის კანონი სოციალურ და საგადასახადო შეღავათებს გულისხმობს, მათ შორისაა მთაში მუდმივად მცხოვრები პენსიონერებისთვის პენსიის ზრდა, მედიკოსებისა და პედაგოგებისთვის კი დანამატის გაცემა. ტენდენცია მოსახლეობის კლებისა ყველგან არის თითქმის, თუ შევადარებთ 99 წლის აღწერას, 2002 წლის აღწერას და გასული წლის აღწერას, ტენდენცია არის შეუცვლელი. და ეს ძირითადად განპირობებულია ინფრასტრუქტურული მდგომარეობით, ცხოვრების დონით, ეკონომიკური მდგომარეობით და ვფიქრობთ, რომ ჩვენ განსაკუთრებულ პრივილეგირებულ რეჟიმში ჩავაყენოთ ერთის რეგიონები. ხარჯები იქნება დაახლოებით 2016 წელს 10-15 მილიონის ფარგლებში, 2017 წელს მიაღწევს დაახლოებით 50 მილიონს და ასე შემდეგ.